წარმასობაში ოცნება რუსული კანონი კიდევ უფრო გაამკაცრა და მართალმა გუნდმა პრინციპში კიდევ ერთხელ მოიტყუა, როდესაც გვითხრა, რომ ფიზიკურ პირებს არ შეეხებოდათ ეს კანონი და შემდეგ შეცვალა ეს გადაწყვეტილება. პუტინმაც უფრო, ასე ვთქვათ, რბილი ვერსიით დაიწყო ეს კანონი, ვიდრე მათ. რა ეტაპზე ვართ ახლა და აი ამ კანონის ამოქმედების შემთხვევაში, აი თვითონ ფიზიკურ პირებს, ვთქვათ, რა შეიძლება გველოდოს? ხო, ეს ძალიან საინტერესოა, რომ იმ 67 წამში ფაქტობრივად თუ რამდენი რამ მოასწრეს ეს საშინელი სისწრაფით, რომ ჩაატარეს ის საკომიტეტო მოსმენა და შემდეგ არის რომ სწორედ ამ დროს არის შეცვლილი ეს რა საკვირველია, ხო, ანუ მოსმენისას მოხდა შეცვლილი? კი და ეს, ხო, ანუ ეს საშინელი სისწრაფით, ანუ პრინციპში ისეთი ფორსირებაა, ჩვენ საუბრობდით კიდეც, რომ ეს ყველაფერი რუსეთმა გაიარა 20 წლის განმავლობაში. და ნუ ივანიშვილი ცდილობს, რომ ეს ყველაფერი გაგვატაროს აი ერთ თვეში. დავეციოთ და გაუსწროთ. დავეციოთ და დაუსწროს აი მართლაც რაღაცა სტალინური ხუწლედების ვარიანტი, უფრო ერთ თვეში ჩატეული. ხო, უფრო ბელორუსის, ასე ვთქვათ, ვარიანტია. ბელორუსის სცენარი, იმიტომ რომ ყველა ძალიან ჩქარობს. იმიტომ რომ ივანიშვილი ძალიან ჩქარობს, იმიტომ რომ პუტინი ძალიან ჩქარობს, იმიტომ რომ უკრაინა, იმიტომ რომ ეს ადამიანი, როგორც იმ თავითვე თავიდანვე ფსონსდებდა პუტინის გამარჯვებაზე უკრაინაში, ახლაც მისი წარმოდგენები, გარდა იმისა, რომ აბსოლუტურად მოსულია კონსპირაციის თეორიებით და მისი, ასე ვთქვათ, პერსონალური აქმები ძალიან მნიშვნელოვანია, ზოგადადაც ეს არის რუსული მოვლენა, რუსეთის პირდაპირი, ასე ვთქვათ, მსტოვარია აქ საქართველოში, დებს ის ფსონს პუტინზე, ახლა ეს ხარკოვთან დაკავშირებული, ხო, ანუ აი ეს ფორსირება რუსეთისა და ეს პაუზა, რომელიც ერთგვარად გაჩნდა გარკვეული უკრაინის წარმატებაში, და აღარ გავახსენებ ახლა მაყურებელს, ხო, თქვა იარაღის საკითხი, კორუფციის საკითხი და სხვადასხვა, ხო, აი ეს ჩქარობენ, სინამდვილეში ძალიან ჩქარობენ, მაგრამ ყოველგვარი ყალბი ოპტიმიზმის გარეშე, არც ბიოლოგიურად, არც ისტორიულად მათს ასარგებლოთ არ მუშაობს დრო. უბრალოდ ეს იმდენად რთულ დროში გვიწევს ახლა ცხოვრება და იმდენად, ახლა მე და ირაკლი ვლაპარაკობდით, სანამ შემოვიდოდით, რომ რაღაცნაირად იცვლება ჩვენი ემოციები საოცარი სისწრაფით. ხო, ეს პრინციპში რაღაცნაირად ფოთვასთან არის დაკავშირებული, ხო, ოპტიმიზმს, პესიმიზმს ცვლის, აპათიას, უცნაური თავდაჯერებულობა, იმიტომ რომ ვიაზრებთ, საკუთრების ძალიან დიდ ნაწილს აქვს სწორედ ახლა ეს შეგრძნება, ეს გრადაციები, ეს იმიტომ რომ ვიაზრებთ, რამ ხელა გამოწვევის წინაშე მდგავართ ერთიანადაც და პერსონალურადაც, ანუ ერთი მხრივ საქართველოს უნდა გადარჩეს, ეგზისტენციალურად უნდა გადარჩეს, ყოფნა არ ყოფნის საკითხი აქვს, მისი დამოუკიდებლობა ეს ნიშნავს გადარჩენას, და მეორე მხრივ ივანიშვილმა უნდა დათმოს და უნდა შეუსუსტეს, ან საერთოდ დაკარგოს ძალაუფლება. აი რამ ხელა გამოწვევა თან იმ პირობებში, როდესაც ჩვენ, ანუ როგორი სისწრაფით ხდება, ასე ვთქვათ, ამ რეპრესიული ელემენტების ამუშავება, ხო? ანუ პირადი მონაცემები, ეხლა რეები აღარ უკვე იმ 67 წამში რა აღარ მოუსწრიათ. ხო, წარმოიდგინე, დღეს ბოდიში ირაკლი გამიგზელდა სიტყვა, ასევე აქვე მინდა აღნიშნო, დღეს, როდესაც მე წავიკითხე, ნუ ხო აღარ ვლაპარაკობ, ვთქვათ, ეს ტიტუშკების მოგზავნა და ეს უხამსობები ქალაქში წარწერები და ეს სატელეფონო ზარები და ნუ რაღაცა დისტოპია რო ვერ წარმოვიდგენდით, რაღაცა სიურეალიზმი, რომელიც ჩვენ რეალობაშია, ხომ? აქვე დღეს ვკითხულობ ჩემი უსაყვარლესი სტუდენტის და ბევრისთვის ძალიან საყვარელი ახალგაზრდის ნატალია ყიფშიძის პოსტს, სადაც ამ მართლა სამაყო, ამ ულამაზეს და უჩქვიანეს ბავშვს, სიმბოლოს ერთ-ერთს, ხო, ნატალია ეხლა ცნობილია საზოგადოებისათვის, თორე ყველა ეს ახალგაზრდა როგორია, ხო, ანუ მართლა უნიკალური მომავალია, ხო, ჩვენი, რომელიც აი ახლა ჩვენ თვალწინ შობს და ბადებს ახალ საქართველოს ყოველგვარი პათეტიკის გარეშე, მას იბარებენ სასამართლოში, სიბარემე სასამართლოში თურმე აი ამ სამართლიანი პროტესტისათვის, რომ ახალგაზრდა ადამიანი იცავს საქართველოს თავისი სამშობლოს დამოუკიდებლობას. და მეორე მხრივ დღეს კომბახიძის განცხადება გვისმინეთ, რომ ეპატიჟება, რომ მოდით ვიდისკუსიოთ ამ ახალგაზრდა. ხო, და მე შეკითხავსა ნატალია ყიფშიძე კომბახიძესთან წავიდეს დებატებზე თუ სასამართლოში გამოცხადდეს. როგორ ხდება ეს, აი ეს სრული სიყალბე, აი და ძალიან
სწორი და მართებული რა თქვა სინამდვილეში გია დვალმა, ხომ? რომ ანუ IQ კი არ განსაზღვრავს ადამიანის ადამიანად ყოფნას, ადამიანად არსებობას, არამედ ემპათია, თანაგზნობა.